მოგესალმებით, ჩვენ მიყოფებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის. დაიწყო? არა. პირველ აპრილთან დაკავში დაიწყო, ხო? დაიწყო, მეცე რა როგორ ამბობდი? ხო. აუ, ცუტხაზიან ძურღვალი რაღაცას გეგმოდა არ გამო. ეგრე აგამაცინო. მა სტენდაპილო ჩავწერო? ჩვენცრა. როგორც გაირკვა, ჩვენს უნივერსიტეტში დამავიწყდა. ვიყურეთ 2 საათზე და 2 საათზე. არ დამება ენა, ღმერთო ჩემო. აქარი ამოვარდ. მე შეხშული სახელობის. ვინ მოტივაცია აქვს მას, რო ვინს დასაკვირდება, ეს არის მთავარი ამ შემთხვევაში და მე ვფიქრობ, რომ ასევე არის ეს საინტერესო. ამისთვის იყო ჩამოსული ეს ხალხი. საინტერესო შეხვედრა იყო როგორც ჩემთვის და საინტერესო რამდენიც თავი. სახელმოქმედო აქცია, ჯავჯის სახელით. ვიდეო ცოტა გაჩუნდით. კაროჩე. და დავითია საჭიროა. მე ნანა გურიშვილი ვარ. შევხვდებით ყოველ ორშაბათს საღმას 22 საათზე. 22 საათზე. ტელეკომპანია მეხია ცეტაში. აუ, შეგუშავ ხო მინდა. აუ, ჩემი. რა შეგეძლიათ გვირჩიოთ ჩვენ სტუდენტებს თქვენი გადმოსახედით? სტუდენტებს გირჩევთ, რომ პირველი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგნება ჩაბარებისთვის, ანუ როცა მოვა სტუდენტი, უკვე იმას სწავლა უნდა. მაგრამ უნდა იყოს მოტივირებული ყოველ გადადგმასა, რომ ნაბიჯს გადადგმა მოტივირებული აუცილებლად. აუცილებლად დაგეგმოთ, სანამ გააკეთებთ. აუცილებლად გაითვალისწინოთ ის, რაც ჩვენს გარემოში ხდება. სტუდენტი იმიტომ არის საერთოდ ახალგაზრდა ადამიანი, იმიტომ მოდის სასწავლებლად, რომ რა არის ეს სწავლა, შეგვიძლია რეალიზება, სწავლის რეალიზება გააკეთოს ცხოვრებაში, ხო ასეა? ამიტომ ყველაფერი აი აქ უნდა ემსახურებოდეს თქვენს მომავალს, თქვენს მომავალ დასაქმებას, თქვენს მომავალ ცხოვრებას. ამიტომაც ერთი წუთის დაგარგვას კი არ შეიძლება სტუდენტმა დაგარგოს უკმად. ყველას მოუწოდებ, რომ იყოს წარმატებული სწავლაში, რა თქმა უნდა ეს იქნება წარმატება მერე პირადი ცხოვრებისა. რას ურჩევთ ჩვენ სტუდენტებს? მე ურჩევდი, რომ რაც შეიძლება მეტი ციგნიერება გამოჩინოს, გულისმიერება გამოჩინოს ციგნის მიმართ, კარგი დამოკიდებულება და რაც შეიძლება მეტი იკითხონ იმისათვის, რომ ფართო ცოდნა მიიღონ, ფართო განათლება მიიღონ ამ სფეროში, თორემ ცუდი იურისტად, ცუდი იურისტს კარგი მუშაჯობია, კარგი გაგებით გამიგეთ რა. თუ იქნები, მართლაც პირველი უნდა იყო და მართლაც კარგი იურისტი უნდა იყო. თუ წინააღმდეგ შემთხვევაში დღეს ისეთია საზოგადოებრივი მოთხოვნილება და თვითონ საზოგადოების მოთხოვნილება ისეთია, რომ ცუდი იურისტს არ მიიღებს საზოგადოება. ფაქტურად ეს ფუნქციის გარეშე დარჩება. ჩემი რჩევა სტუდენტების სადმე იქნება ერთადერთი ის, რომ ძალიან ხშირად ზოგჯერ აი რომ მეტყვიან ხოლმე, რომ აი ქარბატონი გული, აი რა გვაქვს ისეთი, რა შეიძლება თავადვე მეუბნებიან, რა გამოვასწოროთ, რაზე ვიფიქროთ და მეტყვი ხოლმე, რომ აი თქვენ ძალიან კარგად აზროვნებთ, ძალიან ჩამოყალიბებულად, ერთადერთი რაც ხელს გიშლით მეთქი, ეს გახლავთ ცოტა სუსტი ნებისყოფა. გასაშვებდით თქვენ სტუდენტებს. სტუდენტებს ვრჩევდი ქართულად საუბარს და ლაპარაკის შესწავლას, ქართული ენის პატივის ცემას და წიგნის სიყვარულს, რომელიც დღეს დღევანდელ სტუდენტებში ნაკლებია. ის ნუა ძალიან იკრძალა. ძალიან იკრძალა, მე ეს ადრეს თქვი ადრეს ჩაიწერე, რომ ყველაფერი კარგია ინტერნეტით სხვა საშუალებებით ინფორმაციის მიღება, მაგრამ წიგნი ყოველი ვერ შეცვლის. ეს ალბათ ჩემი ვერ მომდური შეხედულება არ ვიცი, როგორც კინათ ისე მიიღეთ, მაგრამ წიგნიერი ადამიანი ჩემი თხოვნა და რჩევაც იქნება, რომ დრო არ გაფრანგონ. ანუ ეს დრო
ეს პერიოდი არის ყველაზე კარგი დრო ისწავლოთ. მათ სხვა დრო არ ექნებათ, იმიტომ რომ მე იმდენი ცხოვრებისეული პრობლემა წამოვა თქვენს თავზე, რომ აღარ გეხნებათ დრო ეს ნები ისწავლოთ და რეალურად სულ იქნებით რაღაც ჩილში და წუწუნში, რომ აი ეს დრო არ გამოიყენოთ, ამიტომ დრო არ გაფლანგოთ. ანუ ცოდნაში დრო დახარჯეთ და იყავით ასე პრინციპულები ძალიან, თუ რამე არ მოგწონთ თქვით, თუ რამე არ მოგწონთ უნდა თქვა პირდაპირ ვაჟკაცურად, არ უნდა შევიგოთ იმას, რომ ვიღაცა გატყობებთ. რას უსურვებთ და უჩართ ჩვენს სტუდენტებს? სტუდენტებს და საერთოდ ახალგაზრდებს ურჩევ, რომ აირჩიონ სპეციალობა თავიანთი ნიჭისა და უნარის მიხედვით. არა სავალდებულო უმაღლესი, თუ გაქვს აკეთ მიდრეკილება ინტელექტუალური შრომისგან, კი ბატონო, მოდი და უნივერსიტეტი, ჩვენი უნივერსიტეტი და ყველასთვის ღია იქნება და კვალიფიციური ლექტორები შეასწავლიან მათ სულეს, მაგრამ თუ არა გაქვს ამის ნიჭი, ჯობია იმ სპეციალობას გაყვე, სადაც შენი საფოს ნამდვილი პროფესორი იქნები. ნებისმიერი სფერო საპატიოა. ეს უნდა იცოდეს ყველამ, ხოლო ვინ შემოვა აქ, კეთილი უნდა ინებოს და უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ პატრიოტიზმი არ არის მხოლოდ ლიტერატურის კარცის გამოცდა. პატრიოტიზმი არის ის მოვალეობის შესრულება, რომელიც შენ გეკისრება. და სურჩევით ახალგაზრდებს. ზოგადად ახალგაზრდებს მე ურჩევდი პირველი რიგში. წიგნის კითხვას. საკუთარი ბიბლიოთეკის შექმნას. და წიგნის კითხვის უშუალო წიგნზე მუშაობას. კითხვის კულტურა ვისწავლოთ. და ყველაზე დიდი მეგობარი, მას კი გასაჭირო ქონდეს ადამიანებს, წიგნი არის ისიც. ყველას უსურვებდი სტუდენტებს. თავარი სწორად უნდა მიხვდნენ, რატომ მოვიდნენ უნივერსიტეტში, რისთვის. აი, შეიძლება ეს არის ისაკი, ასაკი, მე წופილვარ ამასაკში, რომ რთულია გაერკვე რატომ დადიხარ უნივერსიტეტში. მაგრამ აუცილებლად უნდა დაუფიქრდნენ ამას, რომ ეს წლები, რასაც საუნივერსიტეტო და სტუდენტური წლები ჰქვიან, გამოიყენონ მთლიანად მომავლის დასაგეგმად. უსურვებ ჯანმრთელობას და ბევრი წიგნის კითხვას. რჩევა სტუდენტებს. რჩევა სტუდენტების არ მინდა ხა ძალიან მენტორული ტონი გამომივიდეს, მაგრამ ჩვენი სტუდენტები ჩვენი შვილები არიან. და რა შეიძლება დედამ და მამამ ურჩიოს შვილს, რა თქმა უნდა, უნდა ურჩიოს პირველ რიგში ძალიან უყვარდეს თავისი სამშობლო. თავისი სამშობლოს, ანუ წინაპრების შესახებ, იცოდეს მეტი ღრმად და საფუძვლიანად. მესამე, არეზარებოდეს შრომა. ქონდეს მოვალეობის დიდი განცდა. ისწავლეთ, იშრომეთ და ყველაფერი ასმაგად დაგიბრუნდებათ. არ შეიძლება მშრომელ ადამიანს მოშიდდეს. არ შეიძლება პატიოსანი მშრომელი სათანადოდ არ დააფასოს საზოგადოებამ და რა თქმა უნდა მღმერთმა. ერთი რჩევა კი უმაღლესისაგან მანათლებლო და წესებულების რექტორისგან სტუდენტებს ასეთია. რჩევა დღეს მაგალითად ძალიან გულახდელი საუბარი ქონდა ლექციაზე. და განვიხილეთ ერთი ნაწერი. არ ვეთანხმებოდით ერთმანეთს, მაგრამ რომ საბოლოო ჯამში და დამთავრდა ლექცია, მე ვფიქრობ, რომ სტუდენტებიც ალბათ ყოველ მე ძალიან გვაყოფილი ვიყავით. გვაყოფილი იმიტომ, რომ ჩვენმა სტუდენტებმა იციან საკუთარი აზრის გამოთქმა და ამ აზრის დაცვა. დღეს ეს არის დღის ყოფილი ხოლმე, როგორც სტუმრებთან შეხვედრის დროს, ასევე ჩვენ შიდა ურთიერთობებში. მე უნდა მოუწოდო ჩვენ სტუდენტებს უცხო, რომ აუცილებლად დაიცვან თავიანთი აზრი. უნდა გაარკვიონ ჯერ ეს აზრი რა ღირებულებისა არის, რამდენად ახლოს არის რეალობასთან და სინამდვილესთან. Thank you.
ულოცავ პირველ რიგში მთელ საქართველოს საქართველოს მთელ მოსახლეობას გამდეგ 2015 წელს ჯანმრთელობას მშვიდობას უსურვებ ყველას მშვიდობიან გარემოში შრომას უსურვებ ყველას უსურვებ ყველას ეკონომიკურ ფინანსურ წარმატებებს საერთოდ ქართველი კაცი ცოტა სხვაგვარად უყურებდა ამ საქმეს რომ ფული არ არისო თავარი ფული არ არისო გადამწყვეტი არ არის ასე პატიოსანი ფული პატიოსანი შემოსავალი პატიოსანი შრომა არამარტო გადამწყვეტია არამედ არის თავისუფლება და აი ამ თავისუფლებას უშურებ ჩვენს მომავალს განსაკუთრებით იმ დამწყებ ახალგაზრდებს რომლებიც ბიზნესის სფეროში ჩადგებიან კარგად დაფიქრნენ კარგად გაიაზრონ სერიოზულად შეისწავლონ პრობლემა და მხოლოდ მერე დაიწყონ ამ ტიპის საქმიანობა იმ ახალგაზრდებს რომლებიც ხელოვნების სფეროში აპირებენ მოღვაწეობას იმუშაონ ბევრი იშრომონ ბევრი იკითხონ ბევრი ნახონ ბევრი და ფერა შეუდგნენ თავიდანვე ძეგლი არ დაიდგმება არასოდეს ნებისმიერი დამსახურება ბოლოს და ბოლოს აუცილებლად დაფასდება განსაკუთრებით მინდა მივეფერო ჩვენს ახალგაზრდობას და დიდი წარმატება მინდა უსურვო მათ ულოცავ ყველას 2015 წლის დადგომას